გესწრებით გოჯორში. არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც განკუთვნილია სკოლის მოსწავლეებისთვის. მათ აქვთ საშუალება უშუალოდ ბაზებზე გაეცნონ სამხედრო საქმეს, ეზიარონ იმ გამოცდილებას, რომელიც არის დაგროვილი ჯარში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, გარდა იმისა, რომ გარდული ცოდნის გაზიარებას ემსახურება, ამაღლებს პატრიოტულ სულისკვეთებას ახალგაზრდებში. შესაბამისად, არის ყველა თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა და მინდა წარმატებები ვუსურო თითოეულ მოსწავლეს, რომელიც არის ამ პროექტში ჩართული. მთლიანობაში არის 2300 მოსწავლე ჩართული ამ პროექტში და წარმატებები თითოეულ მათგანს. ბატონო, გიკითხავთ სხვა თემებზე, პრეზიდენტის ქმედებაზე უნდა გიკითხოთ. ქართული ფეხბურთისთვის ისტორიულ პერიოდში მან გაცხრილა ქართული ფეხბურთის ფედერაციის გუნდის წევრების სია, დაყო ერთგვარად რომ შეაფასოთ მისი ეს ქმედება და ასევე შემდეგ პრეზიდენტის ადმინისტრაციას ჰქონდა ესეთი განცხადება, რომ თითქოს ხელისუფლება პრეზიდენტის წინააღმდეგ განაწყობს ფეხბურთის და რიგით მოქალაქეებს. როდესაც ჩვენ გავგზავნეთ შესამის წარდგინება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, გავიარეთ კონსულტაციები ფეხბურთის ფედერაციასთან, ნაკრებთან, იმისათვის, რომ გუნჩი რაიმე ტიპის უკმაყოფილება არ გამოეწვია წარდგინებას, რომ არ მომხდარიყო რაღაცა დიფერენცირება იმ ადამიანებს შორის, რომლებსაც საკუთარი წვლილი მიუძღვით ნაკრების წარმატებაში, ჩვენ გავიარეთ კონსულტაციები და შევადგენეთ შესაბამისი სია. თქვენ ძალიან სამწუხაროა ის, რომ პრეზიდენტმა გადაწყვიტა ამ სიიდან კონკრეტული გვარების ამოღება და ამ ადამიანებს შორის არიან მათ შორის ის ადამიანები, რომლებსაც უშუალოდ როგორც ფეხბურთელებს განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით ნაკრების განვითარებაში. მაგალითად არის ალექსანდრე იაშვილი, ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, არიან სხვა ვიცე-პრეზიდენტები, არის ასევე ტექნიკური ჯგუფი, რომელთა წარმომადგენლებიც იყვნენ წარდგენილი ღირსების მედალზე. უბრალოდ გაუგებარია ასეთი დამოკიდებულება, რას ემსახურება ეს ყველაფერი, მე არ ვიცი. რა თქმა უნდა, მიზანშეწონილი იყო, რომ სრულად დაკმაყოფილებულიყო ის წარდგენება, რომელიც ჩვენ გავგზავნეთ პრეზიდენტის გასახელულად, სწორედ კონსულტაციების საფუძველზე. ქართული ეცნების საპარლამენტო სიას, საარჩევნო სიას ბიძინა ივანიშვილი უკვე წერს, მე მაინტერესებს თქვენ რა იცით ამ სიის შესახებ. რა შეხება საპარლამენტო სიას, დღევანდელი საპარლამენტო უმრავლესობა არის გამორჩეული ყველა წინა საპარლამენტო უმრავლესობისგან ბევრი თვალსაზრისით. მათ შორის ეს არის კომპეტენცია, მათ შორის რუსული კანონი არის სრუბენტელობა, რაც არაერთხელ მეთქვამს თქვენთვის, ხო? ეს არის სრუბენტელობა და გირჩოთ, რომ არ გააგრძელოთ, თქვენზე აისახება ეს ცუდად. ეს პოლიტიკური აგენტი შეურაცხყოფების გარეშე, ბატონო ირაკლი. ხო, რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას, მე მიმაჩნია, რომ ვისაც ექნება სურვილი მოქმედი საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიდან, ყველა უნდა დარჩეს ამ საპარლამენტო სიაში. ეს არის გუნდის საერთო დამოკიდებულება, გუნდის თითოეული ლიდერის გადაწყვეტილებაზე არ არის შეჭრა. ეს არის გუნდის საერთო დამოკიდებულება, მთელი გუნდის საერთო დამოკიდებულება. აქ იგულისხმება, რა თქმა უნდა, საპარტიო თავმჯდომარე, აქ იგულისხმება პარტიის თავმჯდომარე, აქ იგულისხმება პოლიტსაბჭოს თითოეული წევრი. ეს არის გუნდის საერთო დამოკიდებულება, გამომდინარე იქიდან, რომ დღევანდელი საპარლამენტო უმრავლესობა არის გამორჩეული გუნდი. ამ გუნდის თითოეულ წევრს, თუ ექნება დარჩენის შესაძლებლობა, უნდა მიეცეს ამის საშუალება. არის თუ არა დამოკიდებული ბიძინა ივანიშვილზე და სიის პირველი ნომერი იქნება თუ არა ირაკლი ღარიბაშვილი. თქვენ თუ იცით, ბატონო ირაკლი, თქვენ თუ გითხრათ ბატონო ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება არის ასეთი, რომ ყველა პრინციპული გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული კონსულტაციების საფუძველზე. მთელი ამ წლების განმავლობაში, 12 წლის განმავლობაში, სწორედ ამ პრინციპით მოქმედებდა ბიძინა ივანიშვილი. ჯერ არ დაწყებულა კონსულტაციები სიასთან დაკავშირებით. ამ ღარიბაშვილი იქნება პირველი ნომერი. ჯერ საერთოდ არავითარი ჩვენთან სია განიხილება კოლეგიალურ რეჟიმში, პოლიტსაბჭოს ფორმატში. აქედან გამომდინარე, ყველა უნდა დაელოდოს შესაბამის ფორმატში ამ საკითხის განხილვას და გადაწყვეტილებები მიიღება სწორედ პოლიტსაბჭოს ფორმატში. ეს იყო ბატონო ირაკლი სიაში. ამაზე გადაწყვეტილებას მიიღებს პარტიის პოლიტიკური საბჭო. ბიძინა ივანიშვილი არ წყვეტდა ყოველთვის, ბატონო ირაკლი, ახლა რომ ამბობთ, რომ პოლიტსაბჭო იღებს ამ გადაწყვეტილებას, ხო ყველამ ვიცით, რომ ივანიშვილი წერს და შემდგომ სხვები ხელს აწერენ და ეთანხმებიან, იმიტომ რომ ასე წყდება საკითხი. არასწორია.
ეს არის ტყუილი ბადონი ბიზინა ივანიშვილის დამოკიდებულება ასეთი პროცესების მიმართ არის სრულად განსხვავებული. მის დამოკიდებულება არის ის, რომ ნებისმიერი პრინციპული გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული კოლეგიალურ რეჟიმში და ამისთვის არსებობს სათანადო ფორმატი, ეს არის პოლიცსაბჭოს ფორმატი, პოლიცსაბჭო იღებს საბოლოოდ გადაწყვეტილებას სის ფორმირებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, აქ არის ჩართული გუნდის ყველა ლიდერი, პირველ რიგში პარტიის საპატიო თავმჯდომარე, შესაბამისად ამ ფორმატში იქნება მიღებული გადაწყვეტილება. დღემდე იქნებით, ეს უკვე იცით, პრემიერმინისტრი. გამომდინარე იქიდან, რომ პოლიცსაბჭოს არც კი უმსჯელია, როგორ შეიძლება მე ამასთან დაკავშირებით პასუხი გაცემ. მაგრამ ევროპულ სანქციებს გადავიდეთ, ხოთვის ბოლოს ევროკავშირი მიიღებს გადაწყვეტილებას დააწესებენ თუ არა სანქციებს საქართველოს ხელისუფლების მისამართი და იმე მაინტერესებს ამერიკული სანქციების შემდეგ ელოდებით თუ არა რომ ევროკავშირი მიიღებს მსგავს გადაწყვეტილებას, თუმცა დღეს მისთა კაბინეტის წევრებიც ამბობენ რომ ამერიკული სანქციების სიმძიმეც არ გვინახავსო და ევროპულ სანქციებსაც არ ველოდებითო და თქვენ მაინტერესებს რა მოლოდინები გაქვთ ევროპული საბჭოს სამიტის გადაწყვეტილების შემდეგ თვის ბოლოს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დააწესა ეგრეთ წოდებული სავიზო შეზღუდვები, თვითონ არ უწოდებენ ამას სანქციებს. ეს არის სავიზო შეზღუდვები და რეალურად ეს სავიზო შეზღუდვები დაწესდა გვარების გასაჯორების გარეშე და უფრო მეტიც, ჩვენ გადავამოწმეთ, დღემდე არც ერთ დეპუტატს არ მისულია შეტყობინება სავიზო შეზღუდვის დაწესების თაობაზე. მაგრამ გამომდინარე, მე მგონია, რომ ის აჟიოტაჟი, რომელიც შეიქმნა ოპოზიციაში, არის აბსოლუტურად გადაჭარბებული, არავით არის სიხარულის საფუძველი. არავით არის სიხარულის თვითონ ის გადაწყვეტილებაც, რაც გახმოვანდა, არის შეურაცხყოფელი ქართული სახელმწიფოსთვის და ქართული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ასე არ შეიძლება ელაბარგებოდე პარტნიორ ქვეყანას. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ასე ვთქვათ ამ გადაწყვეტილების პრაქტიკულ დატვირთვას, პრაქტიკული დატვირთვა არის რეალურად ნულოვანი. გადაერთხო ვიტყვი, როცა გვარების დასახელების გარეშე წესდება სავიზო შეზღუდვები, მას ერთადერთი ეფექტი შეიძლება ჰქონდეს, ეს არის შეურაცხყოფის მიღება სხვა სახელმწიფოსთვის, ეს არ შეესაბამება პატრიოტულ უკესროთ პარტნიორულ სულისკვეთებას. თუმცა ნუ ყველაფერი უნდა გაკეთდეს ჩვენი მხრიდან იმისათვის, რომ მომავალში რეალურად პარტნიორული ურთიერთობები გამყარდეს. ეს არის ჩვენი სურვილი. მე კიდევ ერთხელ მინდა გამოხატო განსაკუთრებული პატივისცემა მოქმედი ელჩის მიმართ, რომლის საქმიანობა არის თვისებრივად განსხვავებული წინა ელჩის საქმიანობისგან. შესაბამისად გვაქვს ოპტიმიზმის საფუძველი. მე მაქვს იმედი, რომ არსებული არასრული რელსებიდან ეს ურთიერთობები გადავა სწორ რელსებზე. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გადაიყვანა ბატონი ირაკლი, ეს მაინტერესებს. თავის როზე, თავის როზე ყოფილმა ელჩმა, ყოფილმა ელჩმა იმდენი რამე გააფუჭა ქართულ ამერიკულ ურთიერთობებში, რომ ამაზე მეტის გაფუჭება უბრალოდ პრაქტიკულად თუ თეორიულად იყო შეუძლებელი. მაქსიმუმი გააფუჭა წინა ელჩმა ქართულ ურთიერთობების, ქართულ ამერიკული ურთიერთობების კუთხით. ამას შეერდება, ამას შეერდება პირველი მოქმედი ხელისუფლება, რომელსაც დაუწესეს სავიზო შეზღუდვები. გინდა სანქცია უწოდოთ, რაც გინდა ის უწოდოთ. თქვენ ხართ სანქციებული ხელისუფლება. არავითარი პრაქტიკული დადურთვა ამას არ აქვს. თქვენ გახსოთ თავის როზე მოსამართლეების მიმართაც დაწესდა ასეთი სავიზო შეზღუდვები, თუმცა მას არავითარი ფორმით არ მოქმედია სასამართლოს საქმიანობაზე, არ შეუზღუდია სასამართლოს დამოუკიდებლობა, რა თქმა უნდა, მიზანი იყო სასამართლოს კი ამერიკის რეპუტაციაზე მოქმედა. როდესაც სავიზო შეზღუდვებს აწესებ ყოველგვარი ფაქტის და მტკიცებულების გარეშე, ეს რა თქმა უნდა შენი ქვეყნის რეპუტაციაზე მოქმედებს. ამ შემთხვევაში ამერიკულმა მხარემ დააწესა მოსამართლეების მიმართ სავიზო შეზღუდვები ყოველგვარი ფაქტის და მტკიცებულების გარეშე, რამაც რა თქმა უნდა უარყოფითად მინდა აზიანა. ბატონო ირაკლი, გიორგი გახარიას განცხადებაზე კი გიორგი გახარიამ განაცხადა ამერიკულმა მხარემ დააზიანა აკლოპოლიტიკური ზალა არის გიორგი გახარიას განცხადებაზე უნდა კითხოთ და ნებისმიერი ფორმით რაც შეეხება ახარი აკრიტიკებდა ადრე ხაზარაძეს. ჩვენ არავისთან თანამშრომლობას არ განვიხილავთ, თუმცა არჩევნების შემდეგ გარკვეული ერთობა არ არის გამო. Ну, ეს ყველაფერი, კი, ეს ყველაფერი არჩევნებს იმას, რომ ნული დამოუკიდებლობა აქვთ ამ ეგრესოდებულ პარტიებს. ვისაც ქვია ოპოზიცია, სინამდვილეში ეს არის აბსოლუტურად მართული, არავითარი დამოუკიდებლობა მათ არ აქვთ. შესაბამისად, ნებისმიერი შეურაცხყოფელი ნაბიჯი შეიძლება გადაადგმინონ. ეს არის აგენტის ბედი, ეს არის ჯაშუშის ბედი. Ну, აქაც ხედავთ კონკრეტულ მაგალითზე, ხარიას და ხაზარაძის მაგალითზე, ერთი მეორეს უწოდებდა თაღლის და მეორე პირველს უწოდებდა თვალთხარიას და დღეს დაავალეს, რომ თვალთხარია და თაღლითი უნდა გაერთიანდნენ.
ჩვენ და ისინი ძალიან გაერთიანდნენ. ასეთია ჯაშუშის და აგენტის ბედი, ეს არის ძალიან სამწუხარო მომენტი. ჩვენ ხედავთ მილია გვარამიას ახალი პარტიის ცდილობენ თავის წარმოქმნენ ამ მორჩეველს. გამოსდი თუ არა ნაცმოძრაობისგან დისტანცირება. თუ ზოგადად გვარამია მილიას რო ახალი ქვია, ეს უკვე სასაცილოა, როგორც შეიძლება ახალი დაარქვა იმას, რაც საზოგადოებას აქვს უკვე წლების მანძილზე. ყველში ამოსული ხო თქვენ გახსოთ, როგორ ძალადობდნენ ეს ადამიანები, როცა იყვნენ ხელისუფლებაში 2004 წლიდან მოყოლებული და მერე რასაკეთებდნენ ისინი ოპოზიციის რიგებიდან, ხო 20 წელია ეს ადამიანები არასონებენ ამ ქვეყანას და თავის თავს უწოდებენ ახალს. აქედან ჩანს რამდენად დიდი ფარსია ეს ყველაფერი, რაშიც ტრიალებს ჩვენი ოპოზიცია, რომელიც ინამდვილეში არის. არა ოპოზიცია, არამედ უცხოელი აგენტების ერთობლიობა. ბატონიშვილი, რამდენიმე დღეს წინ იყავით თქვენ გერმანიაში და შეხვდით ოლაფ შოლცს, მაინტერესებს რა ის ევროპულ სანქციებთან დაკავშირებით და ანუ რაზე მეტყველებას მიიღებენ თვის ბოლოს ევროპელი ლიდერები. ანუ ხო გქონდათ კომუნიკაცია? კი, მე მქონდა ბელენში კომუნიკაცია რამდენიმე პრემიერ-მინისტრთან, რამდენიმე ვიცე-პრემიერთან, რამდენიმე საგარეო საქმეთა მინისტრთან და მათში დავინახე აბსოლუტურად ჯანსაღი განწყობა. აქედან გამომდინარე, გადავრთო გამიმეორებ, რომ ოპოზიციის სიხარული არის ნაადრევი საქართველოს დასჯასთან დაკავშირებით. არავინ არაპირებს დასაჯოს საქართველოს, არავინ არაპირებს დასაჯოს საქართველოს მოსახლეობა, არავინ არაპირებს დასაჯოს ქართული ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება. შესაბამისად ყველაფერი იქნება კარგად ქვეყნისთვის და ცუდად ოპოზიციისთვის. საჯარო განცხადებებში რატომ გვესმის უცხოენ არაგენები? ბატონო, რაჭხა მოლაპარაკების გახსნას არ ვიცი, ფასი დაუკარგა თვითონ ოპოზიციამ საბოლოო ჯამში ამ ასე ვთქვათ საკითხს. რაიმე არსებითი ფასი, ან თქვენ გახსოვთ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით? კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით გეტყვით. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით გახსოვთ? გახსოვთ რამდენი წვლილი ვრცელდებოდა კანდიდატის სტატუსზე მკითხეთ, ხო? კანდიდატის სტატუსი რაც შეეხება, თქვენ გახსოვთ რამდენი წვლილი ვრცელდებოდა თქვენი ტელევიზიების ხრიდან, ოპოზიციის წარმომადგენლების ხრიდან კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით? იტყუებოდით და იტყუებოდნენ, რომ თითქოს კანდიდატის სტატუსთან კონკრეტულ წყვილს ვამბობ. თქვენ იტყუებოდით, რომ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, კანდიდატის სტატუსთან იყო დაკავშირებული ფინანსური და ეკონომიკური სარგებელი. და შემდეგ წელიწადნახევრის თავზე, როცა ჩვენ გვენიჭებოდა უკვე კანდიდატის სტატუსი, თვითონ თქვენვე ამტკიცებდით იმას, რომ არავითარი ფინანსური და ეკონომიკური სარგებელი არ იყო დაკავშირებული კანდიდატის სტატუსთან. შესაბამისად, ყალბი მესიჯები ცდილობდით, რომ შეგეკვნათ, ასე ვთქვათ, აჟიოტაჟი საზოგადოებაში იმისათვის, რომ გეცადათ რევოლუციის მოწყობა, რაც აგივარდათ. ეხლა მოლაპარაკების გახსნა არის გამოუსადეგარი თემა შანტაჟისთვის. რაც შეხება ალბათობას, ვინც გვაშანტაჟებდა 2022 წელს და 2023 წელს, იგივე ხალხი შანტაჟებს. ხო, რაც შეხება მოლაპარაკების გახსნას და შანსებს, მე გადაერთხო ვიტყვი კანონის ინიცირებამდე, მოლაპარაკების გახსნის შანსი იყო ნული. ამ ლოგიკური დასკვნის გამოტანის საშუალებას გვაძლევდა ჩვენ ის შეხვედრები, რომლებიც იმართებოდა ევროკავშირის კონკრეტულ წარმომადგენლებთან. დღეს შანსი კანონის მიღების შემდეგ, ეს შანსი არის გასული დაახლოებით 20-30%-მდე. თუმცა ეს არის დღევანდელი მოცემულობა. ის განცხადებია შანსხედებასთან დაკავშირებით, აიდა ის გერმანიაში ბატონო შანსი ბატონო, ნიკა გორამია, ეს ხო პოლიტიკაა? ეს ხო პოლიტიკა? ერთია განცხადებები და მეორე არის შედეგი. განცხადებები თქვენ გახსოვთ? აბსოლუტურად საპირისპირო განცხადებებს არის. განცხადებები 2023 წელსაც იყო განცხადებული განცხადებები, მაგრამ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ სადაც პრინციპულად დადგები, იქ შედეგსაც მიიღებს. ნიკა გორამია, ნიკა გორამია, ნიკა გორამია, ნიკა გორამია, მეორე პირველს უწოდებდა თვალთხარიას, გვარამია რას უწოდებდა სალომე ზურაბიშვილის
გაბიშვილს ამას ვერავინ ვერ გავიმეორებთ და ამ შემდეგ ხო ანუ ასეთი საშინელება ხდება როდესაც ასეთი ადამიანები ერთიანდებიან აქ არის ერთ-ერთი ლოგიკა რომ ისინი სინამდვილეში არიან უცხოელი აგენტები რასაც დაავალებენ იმას აკეთებენ წინამდებ შემთხვევაში შეუძლებელია ამის წარმოქმნა როგორ შეიძლება სალომე ზურაბიშვილი და გვარამია გაერთიანდნენ ან ხაზარაძე და გახარია გაერთიანდნენ ამ შემდეგ ერთმანეთს ლანძღავდნენ ეს ადამიანები და აგენებდნენ უშვერე სიტყვებით ეს არის ოპოზიციის საცოდავი მდგომარეობა დღევანდელ დღეს ხარება და შინჯიკა ბატონო ირაკლი ორი დაჯგუფების დაპირისპირება მარტყოფში ბანდები არიან შინაგან საქმეთა სამინისტრო არ არის სად არის რა საკონტროლებს ძალიან საინტერესო მოკლედ რა ხდება ხარებასა და შინჯიკაშვილს შორის თუ გაარკვიეთ ჩვენ ეს არის შინჯიკაშვილი გაქცეულია ეს არის რაღაც ამბის დრამატიზების აბსოლუტურად უსუსური მსწელობა თუ სადმე ვინმეს რამე არ უცი თუ სადმე ვინმეს რამე კონფლიქტი გონდა დარწმუნებულია რომ ეს კონფლიქტი მარტივად მოგვერდება მაგრამ დრამატიზებისგან არაფერი არ ხდება დრამატიზებისგან ადამიანები დგანან და აკონტროლებენ თვითონ კოვიდია და გარანტინი გამოაცხადეს არაფერი არ ხდება დრამატიზებას ახდენთ ამ ყველაფერს ამ თემაზე დრამატიზებას საკითხულები არ არის რომ დაიწყოს გამოცხადება თვითონაც გეცინებათ საკუთარ დრამატიზებას შინჯიკაშვილი საფორმირებები დადიან და ეს კაცი გაგზავნიათ თურქეთში და გამოძიების დაწყების საფუძველი არ არის ახლა აი თუ სადმე არის თუ სადმე არის რაიმე გამოძიება დასაწყები ამისთვის არსებობს შესაბამისი უწყებები მაგრამ დრამატიზებას ჭარბ დრამატიზებას შეშვეთ ეს არის ჩემი არა ეს შესაბამისი უწყებების საქმეა თუ დასაწყები იქნება სადმე გამოძიება ყველაფერი იქნება დაწყებული არაერთ საქმეზე უამრავ საქმეზე არის გამოძიება დაწყებული ზალადობის უამრავ საქმეზე არის დაწყებული გამოძიება რაც შეეხება ზალადობას აქ ხაზგასმით უნდა ითქვას რომ ნებისმიერი ტიპის ზალადობა უნდა იყოს დაგმობილი მაგრამ მე აქ ვიმენ და შეგახსენოთ რომ სწორედ თქვენი ტელევიზიები და თქვენი პოლიტიკური პარტიები ახდენდნენ და დღემდე ახდენენ ზალადობის კონკრეტული ფაქტების რომანტიზებას ეს არის თქვენი ხელწერა რაც არის ძალიან ცუდი ზალადობა შობს ზალადობას აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ყველამ თავი უნდა სახელმწიფოს ფუნქცია ყველაფრის გამოძიება და მოქმედებს საკუთარი პასუხისმგებლობის მიხედვით მე კიდე ერთხელ ჩვენ გვაქვს გამოძიების მაღალი სტანდარტი მე მითხარ შეგახსენოთ რაც შეეხება ფიცოს ბედის გაზიარებით მუქარის საქმეს მე ამასთან დაკავშირებით გავაკეთე განცხადება რომ თუ ნებისმიერი ქვეყნის გამოძიება დაინტერესდება მსადვარ ივცე ჩვენება და ეს გამოძიება შეიძლება იყოს აქტუალური კონკრეტული ქვეყნებისთვის მაგრამ არა ქართული გამოძიებისთვის რატომ ბატონო ირაკლი თქვენს ქვეყანას მე არ მგონია მე არ გგონია რომ საბოლოო ჯამში მუქარა იყო შედეგზე გათვლილი აქედან გამომდინარე ვერ ხედავ საქართველოსი გამოძიების დაწყების ინტერესს მაგრამ გამოძიებისთვის მიგეცათ ჩვენება ფაქტია რომ აღიარებაც მოყვამ ყველაფერს ხო იყო პირდაპირი აღიარება პირდაპირ აღიარება იყო გითხრეს რომ გარკვეული პროცესების შედეგი შეიძლება იყოს უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირის ლიკვიდაცია და ეს აღიარეს შემდეგ თუ ეს არის რეალურად მიქარა მე არა რაც შეეხება საქართველოსი შედეგზე გათვლას მე არ მგონია რომ ეს საქართველოს შედეგზე იყო გათვლილი აქედან გამომდინარე საქართველოს რეალობისთვის მეც არ მგონია რომ იყოს რელევანტური გამოძიების დაწყება მაგრამ სხვა ქვეყნებისთვის შეიძლება იყოს აბსოლუტურად რელევანტური კიდევ ერთხელ ვადასტურებ თუ რომელიმე კონკრეტული ქვეყანა დაინტერესდება და გამოძიება თუ დაინტერესება მსადვარ მიცა შესაძლებელი ჩვენ ეს იყო დაშენების აბსოლუტურად უსუსური მცდელობა აქედან ჩანს რომ ის ადამიანები და ის ძალები რომლებიც საქართველოს აშანტაჟებენ ხან კანდიდატის სტატუსით ხან მონობარაგების გახსნა არ გახსნით არიან საკმაოდ უსუსური მდგომარეობაში ჩვენ უნგრეთთან გვაქვს არაჩვეულებრივი ურთიერთობები უნგრეთი არის საქართველოს ძალიან მყარი მხარდაჭერი არის განსაკუთრებულად ერთგული მხარდაჭერი და ეს ურთიერთობები გრძელდება ზუსტად ისეთივე რეჟიმში როგორც გრძელდებოდა მთელი ამ წლების განმავლობაში ბატონო ირაკლი ჯაფარიძე ნაციონალურ მოძრაობასთან კოალიციას გამორიცხავს ხალხის ნაწილის დამოკიდებულების გამო თუმცა არ გამორიცხავს ამ ერთობას და კოალიციას არჩევნების შემდეგ ჯაფარიძე რატომ ცდილობს საზოგადოების შეცნობაში შეყვანას მოტყუებას ეს საოცარი განცხადება იყო ანუ ჩვენ წინასწარ არ გავერთიანდებ
დაბით იმის გამო რომ შეიძლება ვიღაცამ ხმა არ მოქცესო, მაგრამ არჩევნების მერე გავერთიანდებით. ანუ თვითონ ვეთქვა რომ აპირებენ ამორჩევლის მოტყუებას, ანუ მანამდე არ უნდა არჩევნონ ერთობა და მერე უნდა გაერთიანდნენ. ამორჩევოს ესე როგორ მოვატყუებ ხო? ნუ ეს არის ლელოს უსურობის კიდევ ერთი გამოხატულება. და ოპოზიციონერ ქალებზე კითხავთ, რომლებიც მართავენ რეგიონებს შეხვედრებზე, ანუ არსებული ინფორმაცია NDI-ია დამფინანსებელი ამ შეხვედრების. რამდენად შეიძლება შეფასდეს წინა საარჩევნო კამპანიის დაფინანსება თუნდაც NDI-სგან გაცემული ეს? ო, რა თქმა უნდა, ეს უკვე არის საარჩევნო რეჟიმი, როდესაც უცხოური დაფინანსებით კონკრეტული პოლიტიკური ძალების წარმომადგენელი დეპუტატები დადიან და ანგარიშს აბარებენ მოსახლეობას, ეს არის რა თქმა უნდა პირდაპირ საარჩევნო აგიტაციის დაფინანსება, რაც ეწინააღმდეგება საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობას. Ну, შესაბამისად მიუღებელია, რა თქმა უნდა, ამით ვერავითარ გავლენას, პრაქტიკულ გავლენას ვერ მოახდენენ საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგებზე, მაგრამ კანონს ასეთ პრაქტიკა რა თქმა უნდა პირდაპირ ეწინააღმდეგება. ეს გადაწყვეტილება იქნება, ბატონო ირაკლი, ევროპული საბჭო რომ იმსჩელებს საქართველოს, ყველაფერი იქნება, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, როგორც გაუცრუდათ იმედები დღემდე ოპოზიციის წარმომადგენლებს, ასევე გაუცრუდებათ მათ იმედები მომავალში. რა ხა მოლაპარაკებს კიდევ ერთხელ ვიტყვი, კანონის ინიცირებამდე შანსი იყო 0, ახლა არის დაახლოებით 20-30%. პირდაპირ ციფრებით გეუბნებით, როგორია მოლაპარაკების გახსნის შანსი? 20-30% გარანტია? ჯო ციფრები არის ეს, რა ნიშნავს 20-30%? კონდა შანსი რუსულ კანონამდე სულ სხვა განცხადებებს აკეთებდით თქვენ? არა, მოლაპარაკების გახსნაზე მე არაფერი განცხადება არ გამიგეთებია. თქვენ ამბობთ, რომ თქვენი ხელისუფლების პირობებში დაიწყებოდა ევროკავშირში გაწევრიანება და რანაირად? არა, ჩვენ ვამბობთ, ჩვენ თქვით, რომ ჩვენი ამოცანა 2030 წლისთვის გახდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ეს არის ჩვენი მიზანი და ამ მიზანს მივყვებით რა თქმა უნდა თანმიმდევრულად, მაგრამ ჯერ კიდევ გრძელდება შანტაჟი, რაც თავიდან დაუკავშირეს კანდიდატის სტატუსს, ახლა უკავშირებენ მოლაპარაკებების გახსნას კონკრეტული ძალები. ეს არის ევროკავშირი, ეს არის ეგრეთ წოდებული გლობალური ომის პარტია, რომელსაც სამცხოვრად აქვს თვისებრივი გავლენა ევროკავშირზე. ეს გლობალური ომის პარტია აგრძელებს შანტაჟს საქართველოს წინააღმდეგ. თუმცა დღეს მოლაპარაკების გახსნის თემა არის აბსოლუტურად გაცვეთილი, როგორც შანტაჟის ინსტრუმენტი. შესაბამისად არავითარი ფასი ამ საკითხს არ აქვს. ომის პარტია რომ არ არსებობს, ეს უკვე ითქვა მათ შორის სუსის უფროსისგან და რაი რეგისტრირებულიც არ არის მსგავსი პარტია. რაშუაში რეგისტრაცია რაშუაში. რა პარტია ასეთი, რომელიც არ არსებობს ბუნებაში, მაგრამ თქვენ აღწერთ, რომ არსებობს? ბუნებაში არსებობს. ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინფორმაცია ორგანიზაციებთან და ადამიანებთან, გვარებთან დაკავშირებით, ვინც არის წარმოადგენელი ამ გლობალურ ომის პარტიაში. მათ შორის ჩვენ გვარებით ვიცით, რომელი ევროპარლამენტარები, რომელი სენატორები და შემდეგ გამოხატავენ. არ ვიზამთ ამას, იმიტომ რომ სახელმწიფოს ინტერესებში არ შედის ამ ყველაფრის დაკონკრეტება. მაგრამ ვინც აშანტაჟებდა კანდიდატის სტატუსით საქართველოს, თქვენ ხო გახსოვთ ივნისში 2022 წლის ივნისში საქართველოს ყოველგვარი არგუმენტის გარეშე ეთქვა უარი კანდიდატის სტატუსზე. ვინ აშანტაჟებდა? აბა, ევროკავშირი გვაშანტაჟებდა? არ იყო ეს ევროკავშირი. ეს იყვნენ ის ძალები, რომლებსაც აქვთ თვისებრივი გავლენა ევროკავშირზე სამწუხაროდ. მადლობა.